და მოკლედ ჩემი გამოცდილებების შემდეგ ის არი აგასება და ლევანი იწყებს უკვე 100 მეტრის წინ პარაშუტით. მოემზადე! წავიდა! აი ახ პარაშუტი. პარაშუტი გაიხსნება ახლა ჰაერში. მოცდები დაგანახოთ მომენტი. გარბის ძალიან რთული ამით სიბილი. მაგრამ გინვითარებთ სიჩქარეს. აი ალბათ დაინახეთ ესე იგი. როგორი არის ეს პარაშუტი? ბატონი ლევან, თქვენ რეპორტაჟი შეიძლება? ჰა? თქვენთან რეპორტაჟი შეიძლება? შეიძლება. ესე იგი, როგორ შეაფასოთ პარაშუტის სიმდიდრეს? ძალიან მაგარია. ცოტა უფრო განსხვავებული შეიძლება. თან ფეხები ზე მაქვს. წონები კილოიანები როგორც ხახენე. კიდე წონები უკეთია თურმე. მოგაკულეთ. და დავიცი. შესამჩნევია. უფრო კარგია ალბათ ქარიანაში. გულიდან მეტონო. ქარიანაში აღარ ძალიან დაგიწდებათ. კი. და დავიცი. გირჩევთ რომ თუ აპირებთ სირბილს დაწყებას. იბუძოთ და ძალიან მაგათ მოგიმართთ. ესე დაახლოებით რამდენი გადაიხადა მაგ პარაშუტში? დაახლოებით გადაიხადა 20 ლარი. 30 ლარი არა. ესე იგი თუ გინდათ სიჩქარის მომატება, იყიდეთ სიმძიმეები, პარაშუტი, ну თქვენი სრული სამებრ. და ესე იგი დააუცილებლად მოგიმატებთ ის სიჩქარეს. მაგრამ ყიდვის წინ თუ სიმძიმეების ყიდვას აპირებთ, ან გამყიდელს ან დაგუგლეთ, იკითხეთ თუ ანუ თქვენი ასაკის შესაბამისი რომელი წონა. მე დავუშვათ მაგ ახლა რამდენიანი მაგ. ხო, 9 კილოიანი. ხო, 9 კილოიანები მაგ. ანუ ჯამში 1 კილო. ლევანი ახლა ჩემზე უფროსია და იმას უკვე 1 კილოიანები მაგ. ანუ 2 კილო. მაგრამ აუცილებლად მას დავუშვებ. თუ ძიმე წონას იყიდი. შემა მაგარად უფათ გამაზიანებდა ამ საშუალოთას ხო როგორც ახლა მე ვიცახარ დადო თუ იყიდი სასაკინო უკვე შეიძლება მაგრამ ამ ხელაძენა უკვე ზემეთია მაგრამ თქვენ დიდი არ არის მაგრამ დაგიჭირდება სერვისი და კარგი სერვისი და რაცო კარგი სერვენ ისე უფრო მოგემატება ცისკა თუ ხარ 12 15 წლის შეგიძლიათ იყიდოთ ჩაოლებლად კილო ნახევრიანი და თუ უფრო მეტი ასაკი შეგიძლიათ იყიდოთ კილოიანით. მე შემიძლია ხა მაგალითად უფრო წვენსაც უფრო მეტი წვენსაც გავიკეთო, მაგრამ არ მჭირდება. ეს წვენა სავსები ჩაკმარისია. მოდით ახლა მე ვირგენ ისევე 100 მეტრს. ოღონდ ყველაფერი წვენების გარეშე. და ნახოთ რა. გადავწევ. ესე იგი ახლა ლევანი იწყებს სირბილს უპარაშუტოდ. უყველაფრად. ტანსაცმელი აწია. შეიძლება გავიკეთოთ, მაგრამ ბაცი. და ესე ზარგის გახდის აქედან ვერ დაინახავთ ალბათ ვერ დაინახავთ იმიტომ რომ 100 მეტრზე კამერა ვერ მგონია გადაიღოს ვიდომატეს თუ ტელეფონია რა კამერა გადაიღოს მაგრამ ტელეფონი ვერ გადაიღოს ესე ასე ვალა ვიდის იყავრეთ სიტყვას და გადავიღოს ვერ მანამდე შეიძლება დაიძერო თუთა ის ის ფერია რა არის იუსტიც ისა რომელიც ხელზეა და ბალახი, რომელიც უსკავს ამაზონაში ჩვენი უსეინ ლევანი მე უგონი ზადარს ჩალი ცოცხლებს რა მოემზადე! წავიდ! გამორვის ვაი დედა რა ჩარა არ შეგეშინდეთ თქვენ ვერ დაინახავთ დიდი ალბათობით. მაგრამ ჩამოგვიქროლებს. აი, ჩაგვიქროლა ლევანი. ისე რომ კამერამ დაფიქსირა. ესე იგი ძალიან დაიღლებით 100 მეტრის სიბრძნეში და გააჩნია დიხანი ეს. მაგრამ თუ გინდათ ესე იგი გამოსწორება, მომწევთ ამ ყველაფერს. დააკეთებთ რამდენი მეტრე. ირა. და შემდეგ ამის პიცოვით მერე სიმძიმეების გარეშე რო იდეთ. დაგივითარდებათ კუნთოვანი მასა. ახლა თუ თომმა არ დაიწო, ისე წვიმს. ალბათ გავაგრძელებ ვიდეოს გადაღებას და დაგიმოძებნით. მერე
ხალხზე გეშალოს, არ შეგეშალოს. აბაუზებამდე დაჭერა თორემ ვიდეოს დავაშვებო. და დაგიმბრუნდი ჩვენო მეგობრებო. დღეს კიდევ გაჩვენებთ როგორ უნდა დავარტყათ სწორად, რადგან აუცილებელია სწორი დარტყმა, რომ ჩვენ ნაკლები ზიანი მივიღოთ და მოწინა ვეგემ ოპონენტმა უფრო მეტი. თუ მოგვიწია ჩუბი, ისე ჯობია რომ ავიდიო თავი. აი ხო. გირჩევთ. მოდით ახლა გაჩვენებთ თუ როგორ უნდა შევკრათ მუშტი. რადგან ბევრ ადამიანს ეშლება. აი გაჩვენებთ, ჯერ გაჩვენებთ შეცდომით როგორ გნავენ. აი ასე. ეს არის ყველაზე ცუდი, რადგან დარტყმის დრო შეიძლება მოგწყდეს თითი. და ალბათ ყველაზე ცუდი იქნება თუ თქვენ თავს დაიზიანებთ. ერთით. ხო. ასევე მინახავს რომ მორტყამენ ასეც. ესეც საშინელება, ამაზეც მოგწყდება თითი. აი არც ასე არ შეიძლება დარტყმა. არც ასე. იმიტომ რომ მაგის მოტეხვის ალბათობა. იმიტომ რომ საერთოდ ადამიანი ჩხუბის დროს იღებს დაზიანებას. და ჩხუბში როდესაც მოწინააღმდეგეს ვებძი, ჩვენ აკლებათ უნდა დავზიანდეთ და მოწინააღმდეგე უფრო ძლიერად, რომ ჩვენ ნაკლები ზიანი მივიღოთ. ახლა გაჩვენებთ თუ როგორ უნდა შევკრათ. თითებს, თითების აი ამ ადგილს წერებს ვიდებთ აი აქ. გვერდიდან და აი აქ. მოვჭიმავთ და ვადებთ აი ასე. დარტყმას, დარტყმის დროს ხმარობთ მხოლოდ აი ამ ორს. როდესაც აი ეს ორი სახსარი მოხდება ადამიანს ნიკაპში და საერთოდ თმის მიდამოებში უეჭველი გაიტიშება, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე წარე და ძლიერი ძვლები. ნუ იდაყვსაც თუ ჩავთვით და იდაყვსაც თუ კარგად იყენებთ, მაშინ შეგიძლიათ იდაყვიც გამოიყენოთ, რადგან ესეც უძლიერესი ძვალია. ეს იახლა ვეცადე ნორმალე გადავიღოთ ვიდეო. კარგად წვიმს და ხეს მიშლის ვიდეო გადაღებაში უკვე 12 წუთია მიმდინარეობს გადაღება, რაც პირველი ვლოგისთვის დამთანხმებით ალბათ რომ კარგია. შეიძლება უფრო დიდხანსაც გაგრძელდეს, მარტო 12 წუთი ლაპარაკი და ვარჯიში მოუნდით. მოდით ახლა გაჩვენებთ თუ რა შეგვიძლია ჩვენ. პროფესიონალურ დონეზე ახლა რა თქმა უნდა ჩვენ ვერ გადავიღეთ ამ ვიდეოს, თან ორი ვართ, გადამღები ალო ყავს, ჩვენისათვის ხი გვეხმარება. ასე რომ, რავი, დავიწყებთ, იმედია წვიმა კამერას არ დაასვენებს და გამოვჩნდებით. კარგი, დავიწყებთ. ესე იგი, პირველს ვაკეთებთ ჯებს. ჯები არის სწორი დარტყმა. ვაკეთებთ მხოლოდ აი ამ ორი სახს. და ხელი რომ მიგვა, ვაკეთებთ და მოდი ახლა კომბინაციებს განახლებთ. თან, როდესაც ჯებს ვაკეთებთ, სწორად არის მოძრაობა. შემდეგი დარტყმა იქნება ჰუკი. ჰუკი კეთდება გვერდიდან. ჰუკი ძალიან ძლიერია. შეგვიძლია ორი სახსარი დავაცხოთ, შეგვიძლია ძლიერად მოვაცხოთ. კეთდება ასე. ასე და ასე. ჰუკის ყველაზე კარგი დარტყმა არის ხმის მოსადეხად, ფაშაში. და ნოკდაუნში ჩასაგდებათ უფრო კარგია თუ პირდაპირ აი ამ ადგილას დავარტყათ. აი აქ. აი აქ და აქ ტყდება. იმიტომ რომ აქ უფრო მარტივად არის. შეიძლება აქ რომ მოხდეს უფრო ნაკლებად მოხდეს. ნუ მოტეხვას არ გირჩევს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ აუცილებელი გახდა, ესე საჭიროა. მოდით განახლებთ ახლა ჰუკების კომბინაციას. გონი კარგია. მე გონი კარგი გამოგვიდა. ესე იგი ჩვენ ვაცადით ხა შემდეგ ვიდეო. ესე იგი უფრო კარგი იყოს. მოდით ახლა გეტყვით კიდევ ერთ რაღაცას. შეიძლება შეიძლება დაგაცხდა. შეგიძლიათ, რაღაც გააკეთებ და შემდეგ როდესაც ხომ ემოციონალურია.
ნაკრებად ელოდება. ელოდება თუ ვერ. ბარდა სოფასე რომ ვარ. ლოკდაუნი ეს არის. ვაკეთებ ჩაი ასე. გავარ და ამ ფორმიდარი ისე ყვაში. ყველაზე კარგი დარტყმა აქ არის. ახლა გადახებს ტანში დარტყმებს. ასე ვაკეთებ ასე. და ისევ აი ამ ნიკაბის აი ამ წერტილში აი აქ იბადი ახლა გასმი თუ არა და აუწიეთ ასევე აბერკო შემდეგია ბორომი გამართ ხალი ასევე უფრო კარგია მათ და ჩამოვიდნენ და მეორე დასაც ვარ და გასაგებია ირეთ რომ გავაკეთეთ დავარწყან თუ რა ჩამოგვაქვს და გვერდიან რომ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. მოდით ახლა გადავიდეთ დიდაყვის კომბინაციაზე და საერთოდ დიდაყვი. საერთოდ დიდაყვით ადამიანი ყველაზე ძლიერი ძვალი არის ასე რომ ვთქვა და შეიძლება მუშტის ძვლები შეიძლება გაატარდეს. ოღონ გააჩნია რამდენად ძლიერია თქვენი დიდაყვი. ამისთვის არსებობს ვარჯიშები და მუშტების ისას შეგიძლიათ ივარჯიშოთ ხელზე ოღონ თუ ძალიან ძლიერი დარტყმები არ შეიძლება თუ ჯერ ახალ პროფესიონალს ჯერ შეგიძლიათ თაიმე შემოიფიოთ ხელზე და უბრალოდ გააკეთოთ მაგალითად დღე კვირაში შეგიძლიათ გააკეთოთ სამჯერ თუ პროფესიონალი ხართ შეგიძლიათ გააკეთოთ ხუთი დარტყმიდან დაიწყოთ და თქვენი მუშტები უფრო გაძლიერდება რადგან როდესაც მოწინააღმდეგე ძვალზე ხდება ჩვენი მუშტის სახსრები ჩვენც გვტკივდება მაგრამ იმას უფრო და რაც უფრო გამაგრებულია ჩვენ უფრო ნაკლებად ვძრომთ ტკივილს და მოწინააღმდეგე უფრო მეტ ზიანს იღებს. მთავარი ხო ეს არის ჩუფში რა ერთ. მოდით ახლა გაჩვენებთ დიდაყვით. სადაზე ვითაწიე? დიდაყვით დარტყმა ერთდება აი ასე. ხდება აი ეს ნაწილი. შეგვიძლია მოგვიდეს მუშტე და ასე დავარტყა შეგვიძლია ხელები ქონდეს და კი ხელებს გასული გადავამოწ და ხელები საერთოდ მოიწაიში ესე სახეობა რომელშიც დამოწა ხელებს იყენებენ მომედად მისი ხასი გარებენ მაგრამ დაყვი და ხელებს უფრო დამოწნებით უფრო გადაწყობა მოიწ ახლა გაჩვენებს როგორ კეთდება დიდაყვი პირველი დარტყმა პირველი დარტყმა შეგვიძლია გაუკეთოთ აი ამ ადგილას აი აქ ვაკეთებ აი ამ მოდი თუ რა გაკეთე და ეს აუცილებლად ძიანს მიაყენა ხოსნაა მეორე დარტყმა კეთდება ისევ ასე შეგვიძლია დიდაყვით აბერკოტები გავაკეთოთ ასე და ასე შეგვიძლია დიდაყვითაც გავაკეთოთ ახლა და დარტყმის დროს შევეცადოთ რომ აი დიდაყვის აი ეს ადგილი მოხდეს წვერი და უფრო მტკივნეული იქნება გავაკეთოთ ახლა უძარი მოდი აბი დარტყმა იყო ალბათ ამეთ ახლა მოდით ახლა კომბოებს გავაკეთებ და მე უცებ ფეხები და ვსი კომბო იმედია ფეხებსაც მოასაც იმიტომ ძალიან აი მოდით უცებ მოდით ახლა სამი ჯები 2 ფუტი 2 აბერკოტი შეჯერ მიწაში დაკნები და შეიძლება აი შემდე ორი აბერკოტი ორი მარცხენათი ორი მარცხენათი და ეს ხატია ახტომ რა დაწყო? იაპის.
ეს იყო სუპერმენი დაყო. კი, ახლა გაჩვენებთ მუხლეს. მუხლის ასევე ყველაზე ძლიერი არის და ყველაზე წარი არის მუცაში მოხდება. რადგან მუცაში უნდა დავატყოთ გაზია ხელებით. აი, ას. ამ ადგილას არ შეიძლება. თუ არ უნდა მოკლეს მოწინააღმდეგე. და ძალიან დააზიანოთ ხოლმის აუდა. შეგვიძლია, გავაკეთოთ. მუხლით და იდაყვით აი ასეთი კონტ. გავაკეთეთ სანდარტმას. ხაჩავს მოწინააღმდეგეს. Tu da dai bura camera, se meti. Bodis gisti camis gamo, magram rau. Tu narita, tulia gada. Bodis gitari. Oke, te sam da tas. Rani. Rani ada ta san di bot basta usan. Tap. Ai, tu ta saya. Safet khechi ada, ai ya. Chegudi akas dawa. Ahora, Моклет, кемшвидовებით ჩემო მეგობრებო და შევხვდებით. შემდეგ ვიდეოში დაგიმოდოთ. ალბათ დიდი ალბათობით შემდეგ ვიდეო იქნება უკვე ნაკრები დარწმუნებით. ან ჩვენთან და სხვასთან. შეიძლება იყოს ასევე მუსიკა დაედება, ის არ იქნება სწავლება, უბრალოდ გასვენეთ თუ რა შემიძლია ჩემ მაქსიმუმს და დარწმუნდეთ. შემდეგი ვიდეო იქნება, ან შემდეგი, ან შემდეგი ესეთი დაედება. აი, პროცესი იქნება, ყველაფერი გაწყვეტებული აქვს დღეს ისალოთ. ისალოთ. გემშვიდობების პერიოდით, მაგრამ გამოიწერეთ, ადა გავიწყვეთ, გააზიარეთ და დალაიქეთ ვიდეო. ნახვამდის.